მეც ის კაცი ვარ, თუ არის ერთი, თუ კი ვინმე სწამს, მეც ამ წამს ღმერთი. ღმერთო შემინდე, ქართველ შემინდე, ზურგს მოდებული ჩემი ცოდვები. შენა ხარ მუდამ ქართველთა შემწე, ქართველთა ხატი, ქართველთა ღმერთი, შენს ანგელოზთა ფრთა დაგვაფარე, უფალო ღმერთო იესო ქრისტე. მინდა ვემთხვიო შენს ყველა ხატებს, მინდა ავნთო წმინდა სანთლები, მას ვსურვებდი დღეს ყველა ქართველს მოინანიონ თავის ცოდვები. შეუცოდველად დღეს ვერ იცხოვრებ, მაგრამ მე გული ძალიან მინდა ცოდვებისაგან რომ განვიწმინდო, უფლის წინაშე კვლავ იყო წმინდა. დადგება დრო, როს გავა ხანი, ამისრულდება გულში ნადები, წავალ და ცოდვებს მოვინანიებ და ხელმეორედ დავიბადებიო. ძალიან კარგი. მოსცილდები, როცა მყინვარ წვერს, ძირს დასახვედრად ჩანს კოპიტნარი, ჩემი ქართული სიო მაცოცხლებს, ქუთათურები სახე მღიმარი, მყინვარწვერიდან შემოგევლებით, თვითმფრინავიდან თქვენთვის ვილოცებ, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია, ქუთათურებო ყველა მიცოცხლეთ, თქვენი გულისთვის გადმოვფრენ კავკასს, არ ამჩვევია ქართველს წუწუნი, მე იმერული ალერსით გამთბარს, ქარიც მომარჩენს ქუთაისური, ყველა მომავალ შენზე ვამყარებ, ჩემი ცხოვრების შენ ხარ იმედი, არ დამჩენია ქვეყნად რაიმე, მშობელ მიწაზე დღეს უკეთესი და მეც ეს მინდა შემოგთავაზოთ, ფასი არ აქვს ისე სიცოცხლეს, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია, ქუთათურებო ყველა ვიცოდეთ, ვრცელ რუსეთიდან მოვემგზავრები, ილოცეთ დღემდე არ დამიწყნია, დიდი ბაგრატის ნაფეხურები, ჭალმა ბალახვან დასაფიჩხია, ევროპელებიც ხომ მოუხიბლავს, ნახვის სურვილი ისე დიდია, გელათით ხელში აღმაშენებელ ჯაჭვები დამბულ ჯაჭვის ხიდია, მაღლა გორიდან შემოგევლებით, დაბლა რიოზე თქვენთვის ვილოცებ, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია, ქუთათურებო ყველა ვიცოდეთ, ფეხზე დამდგარი თასით ხელშია, მინდა დაგლოცო ერო ქართველო, ღმერთმა იცოდეს არც ვიცხოვრია, დანურც მეცხოვროს უსაქართველოდ, დამილოცნია შენი აისი, შენი დაისი დღეს რომ აისობს, ჩემი თბილისი და ქუთაისი, ყველა ქართველი ვინც ქუთაისობს, ხვამლის მთებიდან შემოგევლებით, პეტრე პავლეში თქვენთვის ვილოცებ, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია, ქუთათურებო, ყველა ვიცოდეთო, ვიცოდეთ, მსჯელობას გაუმარჯოს. როგორ საუბრობ, როგორ მღერი ხარ, გიპოვე მთებში გადაკარგული, მაგრამ რამდენად მშვენიერი ხარ, იმდენად უფრო მიკვდება გული. ჩუმად ბარდნალას ნისლი შეირხა, გადაიწმინდა ჩემი საუფლო, მაგრამ რამდენად მშვენიერი ხარ, გული მიკვდება იმდენად უფრო. ო ღმერთო ჩემო თითქოს ჩემი ხარ, გიპოვე მთებში გადაკარგული, მაგრამ რამდენად მშვენიერი ხარ, იმდენად უფრო მიკვდება გული. მურის ციხესთან მესმის შენი ხმა და მე უფლება დიდება სრული, მაგრამ რამდენად მშვენიერი ხარ, იმდენად უფრო მიკვდება გული. მღერის ორბელი ჩემი ბებერი, გამოირჩევა ქვეყნად შენი ხმა, არ დაუნახავს ლეჩხუმ შენ ფერი, ღმერთო იმდენად მშვენიერი ხარ, შენი ღიმილით სავსე მინდორი, მიმზერს და რა ვქნა მზერა შემირცხვა, ნახვამდის თუმცა არა მშვიდობით, გადარეული მისდევს ცხენისწყალსო. ყოჩაღ ბიძია, სასწაული ლექსია და სასწაულად კარგად და კარგ დროს თქვი. აი ეგ მაკლდა დღეს. პოეზია, სამი დღეა, ოთხი დღეა, აღარ გამიჭაჭანებია და არ მეგონა შენც თუ მაგ დიდ ბედნიერებას მასიარებ. მე აღარ შემიძლია სულ. ახლა შენც ეგ დამიწყე. მყინვარწვერს ძირს დასახვედრად ჩანს კოპიტნარი, ჩემი ქართული სიო მაცოცხლებს, ქუთათურების სახე მღიმარი, მყინვარწვერიდან შემოგევლებით, თვითმფრინავიდან თქვენთვის ვილოცებ, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია, ქუთათურებო ყველა მიცოცხლეთ, თქვენი გულისთვის გადმოვფრენ კავკასს,. არა მჩვევია ქართველს წუწუნი, მე იმერული ალერსით გამთბარს, ქარიც მომარჩენს ქუთაისური, ყველა მომავალს შენზედ ვამყარებ, ჩემი ცხოვრების შენ ხარ იმედი, არ დამჩენია ქვეყნად რაიმე მშობელ მიწაზე. დღეს უკეთესი და მეც ეს მინდა შემოგთავაზოთ. ფასი არ აქვს ისე სიცოცხლეს, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია ქუთათურებო, ყველა ვიცოდეთ. ვრცელ რუსეთიდან მომემგზავრები, ილოცეთ დღემდი არ დამრიწყნია. დიდი ბაგრატის ნაფეხურები ჭომა ბალახვან დასაფიცხია. ევროპელებიც ხომ მოუხიბლავს, ნახვის სურვილი ისე დიდია, გელათით ხელში აღმაშენებელს ჯაჭვები დამბულ ჯაჭვის ხიდია. მაღლა გორიდან შემოგევლებით, დაბლა რიოზე თქვენთვის ვილოცებ, ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია ქუთათურებო, ყველამ ვიცოდეთ. ფეხზე დამდგარი თასით ხელშია. მინდა დაგლოცო ერო ქართველო, ღმერთმა იცოდეს არც მიცხოვრია და ნუც მეცხოვროს უსაქართველოდ. დამილოცნია შენი აისი, შენი დაისი დღეს რომ მაისობს, ჩემი თბილისი და ქუთაისი, ყველა ქართველი ვინც ქუთაისობს, ხვამლის მთებიდან შემოგევლებით, პეტრე პავლეში თქვენთვის ვილოცებ. ხსნარ რწმენასა და სიყვარულშია ქუთათურებო, ყველა ვიცოდეთ და გაუმარჯოს ქუთაისს და ქუთათურებო. ქუთაისელებმა უნდა დაიდონ საწოლთან ეს. კი არა. სადაც გაისმის ავტობუსიდან ცხოველთა ძახილი ჩადია მოდი, სადაც სოფელთა დამოვაჭრეთა დგას ჟრიამული ალია ქოთი, სიდან გადიან თანმიმდევრობით ონი ორბელი ამბროლაური, იქ სადგურია რაჭა-ლეჩხუმის, ბენზინგასამართ ბისოლს ჩაული, სადაც ტაქსები ჩამწკრივებულან, მძღოლი რომ მსურველს ეტყვის დაბრძანდი, მითხარ საითკენ მიეშურები ხონი წყალტუბო გინდა ბაღდადი, გააფთრებული ჩვენი რიონი, სიდან ეშვება მთიდან ბარამდი, მას ქუთაისი ეპასუხება აქ ჯაჭვის ხიდზე, სად ხარ აქამდი, ვინმის რასას თხოვს მერე გამიგია, დღეს ამ უბედურ აურზაურში, ონი ორბელი ამბროლაური ყოველ დღე გადის ასეთ ხმაურში, სადაც გაისმის ავტობუსიდან მძღოლთა ძახილი ჩადია მოდი, სადაც სოფელთა დამოვაჭრეთა დგას ჟრიამული ალიაქოთი, სიდან გადიან თანმიმდევრობით ონი ორბელი ამბროლაური, იქ სადგურია რაჭა-ლეჩხუმის, ბენზინგასამართ ვისოლ ჩაული. და თუ ლამაზო ჩემო მკითხველო, გამითელია ბევრჯერ ეს გზები, დღეს ავტობუსში ეხლა მჯდომარე, ჩემს ბავშვობაში მივემგზავრები, გაუმგზავრებლად არ მასვენებენ ჩემი ლტოლვა და ჩემი გენები. ოჯახს მივხედოთ თორემ წასულებს, არ მომისვენებს ხალხის ენები. იქითაც მიავ დავდები და იქიდან არ მიხდი, აბა რა მეც ის კაცი ვარ, თუ არის ერთი, თუ კი ვინმე სწამს, მეც ამ წამს ღმერთი. ღმერთო შემინდე, ქართველ შემინდე, ზურგს მოდებული ჩემი ცოდვები. შენა ხარ მუდამ ქართველთა შემწე, ქართველთა ხატი, ქართველთა ღმერთი, შენს ანგელოზთა ფრთა და გვაფარე, უფალო ღმერთო იესო ქრისტე. მინდა ვემთხვიო შენს ყველა ხატებს, მინდა აუნთო წმინდა სანთლები, მას უსურვებდი დღეს ყველა ქართველს მოინანიონ თავის ცოდვები. შეუცოდველად დღეს ვერ იცხოვრებ, მაგრამ მე გული ძალიან მინდა ცოდვებისაგან რომ განვიწმინდო, უფლის წინაშე კვლავ იყო წმინდა. დადგება დრო, როს გავა ხანი, ამისრულდება გულში ნადები, წავალ და ცოდვებს მოვინანიებ და ხელმეორედ დავიბადებიო. ძალიან ქართველობას გაუმარჯოს. მთიდან ჩემი დაშვება, ეხლა მოდის ივნისი, ირგვლივ მწვანე მოლია. ჩემი წმინდა სახელი პოეზიას დარჩება, ჩემი ფული და სული უკდაების ტოლია. დღეს 3-ია ივნისის, მინდა იყოს 13. ჩემს გარშემო ციხეა მდუმარების სავანე, რომ მდომოდა სიცოცხლე, სიკვდილს არ ვიწამებდი, მიწა არ იქნებოდა ჩემთვის შავი სამარე.. სადღაც მთაზე იქუხა, სადღაც თაზებულია. ამნაირი ღიმილი უწინ მე არ ვიცოდი. ეხლა მე ცას უცქერი ცაზე ანთებულია, ვარსკვლავების სიმბოლო თეთრი მარადისობის. მე როდესაც ასე ვარ და არავინ არ იცის, ბოროტება მიცქერის როგორც შავი ყორანი, მე ისევ მენატრება სურნელება მაისის და ზაფხულის დღეები თბილად მოსაქონარი. მე ისევ მენატრება სურნელება მაისის და ზაფხულის დღეები ტკბილად მოსაგონარი. ოი როგორ მწადია ფეხი ჩასვლა თბილისში, ამას ფიქრობ ოცნებობ. მაღლა მთებში მდგომარი, ქვემოთ დაბლობებია და ზემოდან ფიქრები, ალბათ გენიოსი ვარ ან ცისფერი სიშორე და ასე მგონია ბედნიერი ვიქნები, სადმე ახლოს თბილისთან თუ სამარე ვიშოვე. სულის მკვდარი ლანდები, ეს მეორე ლექსია მისი. დიდუბეში. სულის მკვდარი ლანდები მოტყუება უნდა შემოივლიან. წვიმიანი წამოვა რიცხვი აუტანელი, ბედის კარი ძვირფასო ისევ დაკეტილია, საოცრება მოგელი შენ ტერენტი გრანელი. შენ ჯურს უარყოფ, რომელსაც მუდამ დიდებით მოსავდი, მაჰმადიანი გახდები, კარავში გამოცხადდები, შეგიწყალებ და შეგიმცხრով სულაცად გაგიცხარდები. ეს მხოლოდ შენთვის ლამაზო, მეც არ ვის ვაძლევ არჩევას, ისე დავანგრევ ქვეყანას, მთხრობელიც აღარ დარჩება. ცას გავდა ვარსკვლავიანსა, ეს მომენტი მიყვარს. თავანი. ტახტზე დიდბუნებოვანი შვენოდა მეფე თამარი, სულთანის გამოგზანილი, ხელში ეჭირა წერილი, იდგა ტრიალი მინდორი ცხენთაგან გალათენილი, წინ მგზავრი იდგა დაღლილი მგზავრობის დავით არაბი, ეზოს სარკმლიდან მოსჯანდა ლომებს აჭმევდა არაბი, ბატონკაცური დუმილი დუმდა დიადი დარბაზი, წითელი ოქრო გინდოდა თუ ზღაპრად თქმული ალმასი, მდიდრულ კედლებზე ელავდა ინდუეთი და ელადა და სტავრ არაბეთისა ცეცხლის ალივით ღელავდა. ეს ნაკადული ნანაობს თუ ყანა ნათავ-მთავარი, სულთანის წერილს კითხულობს შუბლშეჭბუხნული თამარი, ნეტავი დღესვე მიბრძანავს ურჯულოებზე თარეში, ფიქრობს ხაგრძელი და თავის პატრონს შეხურებს თვალებში. მიწდამზე ნაკადულისა მეფემ გადადო წერილი და ელჩისაკენ მობრუნდა შველივით ყელმოყერილი. სხვას კიდევ რაღაც მიბრძანებ სახელოვანი ნუქარდი, ჯერ არც კი ამხედრებულია ქვეყანა შეზრა მუქარი, სხვა ესეც შემოგითვალა თუ რჯულს დასტოვებს თამარი, შევინდო ცოლად შევირთო უბოძო საქფრო ქამარი, მაგრამ თუ ასე არ იზავს მტერი ყოფილა თავისა, რჯულს ძალით შევაცვლებინებ და მერე ხასად დავისვამ. სისხლი მოაწვავ ხარგძელსა ჯაჭვის პერანგი აენთო, ერთი ხმა მაღლა შეკივლა რა სიტყვით სწავლა ჰაერსო და პატრონი დენაბილ სილა გააწნა ისეთი, გონდა გარგული დაასკდა იატაკს ეშმაკის ერთი. წარბები შეკრა თამარმა რად მოეპყრო უშველად, თავსაც მოვშრიდი მეფეო მხოლოდ ელჩობა მუშველა, მეფე რაინდის ძვილის ფერს ბევრს როდი ალაპარაკებს, დილექში წაიყვანეთო კუშტად უბრძან არაბებს. ესა თქვა და ზე წამოდგა მეფეთა მეფე თამარი, ამირ სპასალარს მიმართა საზრუნავი გვაქვს მთავარი, მტრის ღირსეულად დახვედრა ნუ გვეგონება ადვილი, ამაღამავე მოვაწყოთ დიდებულების თათბირი. ეს სამი თავია და ერთი განკითხვა მინდა.